პირველ რიგში ზუსტად დღევანდელი ნიადაგმა დაიწყო და შემდეგ. ნუ დასრულდა ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული ობიექტის მშენებლობა, ეს არის წყალტუბო 500 ქვესადგური. როგორც მოგეხსენებათ, ელექტროსადგურების მშენებლობასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია გადამცემი ხაზების მშენებლობა და შესაბამისი ინფრასტრუქტურის მშენებლობა და ამ კუთხით ამ პროექტს ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა. ეს ქვესადგური წყალტუბო 500 ხელს შეუწყობს ელექტროენერგიის გადაცემას როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ საექსპორტო მიზნებისთვის. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ასეთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება ძალიან სერიოზულად შეუწყობს ხელს იმ მიზნის განხორციელებას, რაც ჩვენ გვაქვს დასახული, ეს არის ის, რომ 2030 წლისთვის ჩვენ გვინდა გავხდეთ საბოლოოდ ელექტროენერგეტიკის თვალსაზრისით სულად თვითკმარი და დამოუკიდებელი ქვეყანა. საგარეო სამსახურებში ქართული ენის სავალდებულოების გაუქმებასთან დაკავშირებით მე დაკითხეთ, რომ განიმარტოთ საზოგადოებას რეალურად გაგვდა თუ არა ეს ჩანაწერი და რა მიზანს ემსახურება ოპოზიციის მხრიდან ნატეხილი ეს აჟიოტაჟი? ნუ ჩვენ ხშირად გვისაუბრია იმაზე, რომ გარკვეულ ადამიანებს ჩვენს ქვეყანაში აქვთ წაკითხulis თუ მოსმენილის გააზრების პრობლემა. ისინი ან ვერ იაზრებენ, ან არ იაზრებენ ხოლმე წაკითხულს. ამ შემთხვევაში ეს არის სრული ეგრეთ წოდებული ფეიკი, არის ჩვეულებრივი ტყუილი, არავითარი მსგავსი ცვლილება საერთოდ არ შესულა ჩვენს კანონმდებლობაში, უბრალოდ ცრუ აჟიოტაჟი შეიქმნა ყოველგვარი საბაბის გარეშეც კი. სახდეპის ანგარიშით საქართველომ განაგრძო ურყევი ძალის ქმნება კონტრტერორიზმის საკითხებთან და დარჩა შეერთებული შტატების პარტნიორად, ასევე დადებითად არის შეფასებული უსაფრთხოების სამსახურის მიერ ტერორიზმის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები. რას ნიშნავს თქვენთვის ეს შეფასება და რას ადასტურებს? ეს შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია და ამასთან ერთად არის, რა თქმა უნდა, ობიექტური ეს შეფასება, რაც ზუსტად ასახავს იმ წარმატებულ საქმიანობას, რომელსაც ახორციელებს საქართველოში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. სამსახურებს შორის, ქვეყნებს შორის არის ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა და მე ვისარგებლობ შემთხვევით და ბატონ გრიგოლ ლილვაშვილს მინდა მადლობა გადავუხადო პირადად მისი წარმატებული ხელმძღვანელობისთვის. ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების მინისტერიალი იმართება დღეს, რაც დღის წესრიგის ერთ-ერთი საკითხია საქართველო და დაწყებამდე გააკეთდა განცხადებები და მარია კალასმა თქვა, რომ სანქციებსაც განვიხილავთ, რაც საკითხია შევიმუშავებთ და თქვენ როგორ შეაფასებთ განცხადებებს? ნუ წინასწარ არის დაახლოებით ცნობილი ის, თუ რა გადაწყვეტილება იქნება დღეს მიღებული, ამასთან დაკავშირებით გამოსულია გარეთ ინფორმაცია, ნუ განსაკუთრებული არაფერი, ერთადერთი ნეგატიური რაც ვუდევთ მაგიდაზე არის დიპლომატიურ პასპორტებზე სავიზო შეზღუდვების შემოღება, ისიც გარკვეული ვადის შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, ესეც არის უკიდურესად არამეგობრული ნაბიჯი, ანტიქართული ნაბიჯი, იმედია, რომ საბოლოო ჯამში შეიცვლება ევროკავშირში კონკრეტული პოლიტიკოსების და ბიუროკრატების პოზიციები. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ განსაკუთრებით 20 იანვრის შემდეგ გარკვეული ცვლილებები მოხდება ევროკავშირის პოლიტიკაში დანარჩენს დავალებთ. რატომ გადაწყვეტეთ, ხო, ცალმხრივი მეგობრობის რეჟიმში დარჩენა სანქციების ფონზე და ზოგადად როგორ შეაფასებთ სანქციების დაწესებას დღეს უკვე 30 და რას ნიშნავს დიახ? მე ვფიქრობ, ეს იყო უალტერნატივო გადაწყვეტილება, ეს იყო მარტივი პროვოკაცია, რომელიც შესრულდა ორი ბალტიისპირული ქვეყნის ხელით, რაც ძალიან სამწუხაროა. თქვენ იცით, რომ ქართულ ხალხს აქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება როგორც ლიტველი ხალხის მიმართ, ასევე ესტონელი ხალხის მიმართ და ამ ფონზე განსაკუთრებით სამწუხაროა ის, რომ სწორედ ამ ორი ქვეყნის ხელისუფლების ხელით ეწყობა ასეთი პროვოკაციები. რა თქმა უნდა, ჩვენ პროვოკაციებს არ ავყვებით და ჩვენ გვექნება პრაგმატული რეაქცია ნებისმიერ ასეთ გადაწყვეტილებაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს ის, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან სამწუხარო ზოგადად მიუღებელია ის, რომ ეს ორი სახელმწიფო მოქმედებს არა საკუთარი ხალხების ინტერესების შესაბამისად, არამედ გარე დაკვეთებით. რამდენიმე კვირა ბატონო ივანოვ ვხედავთ სხვადასხვა ესე ვთქვათ პროფესიულ მარშებს, რომლებზეც ფაქტობრივად ერთნაირი ადამიანები გამოდიან, თუმცა არ ჩანან ოპოზიციონერი ლიდერები, აი როგორ ფიქრობთ, რასთან გვაქვს საქმე, რა სცენაა? რაც შეეხება პროფესიულ მარშებს, მარტივად შეგიძლიათ გადაახვიოთ, ნახოთ მაიდანი 2013-14 წლები და ზუსტად იგივე სცენარია. ეს ნიშნავს იმას, რომ ერთი კაბინეტიდან იღებენ ეს კონკრეტული ადამიანები ამ სცენარებს და შემდეგ უზრუნველყოფენ მათ განხორციელებას. თავისთავად ის ფაქტი, რომ ოპოზიციის ლიდერები კვლავაც ოფისებში არიან შემალული, მეტყველებს იმაზე, თუ რამდენად გაკოტრებულია რადიკალური ოპოზიცია. მათ წააგეს არჩევნები, მათ წააგეს ქუჩა, ვერ ბედავენ ქუჩაში გამოსვლას, ვერ ბედავენ ზოგადად. გამოჩენას. ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი საბოლოო ჯამში იმისათვის, რომ დასტაბილურდეს და გაჯანსაღდეს საქართველოში პოლიტიკური სისტემა. კოლუმბიის უნივერსიტეტის გრადი განვითარების ცენტრის დირექტორი ძე ფესტაძე საქართველოსა და ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკაზე საუბრობს, ამბობს, რომ საქართველო ფრთხილად უნდა იყოს და წინ დახედული და თქვა, რომ ამავეს ვეუბნებოდი უკრაინელებსაც, მაგრამ არ დამიჯერეს და თქვენ როგორ შეაფასებთ ამ გზავნილს? ეს არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი გზავნილი, მნიშვნელოვანი გაფრთხილება. ჩვენ რეალურად ზუსტად ამას ვაკეთებთ მთელი ამ სამი წლის განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო სამი წლის განმავლობაში, ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი იმისათვის, რომ საქართველოში არ განხორციელებულიყო ის სცენარი, რომელიც სამწუხაროდ განხორციელდა უკრაინაში. ყველაფერი დაიწყო, როგორც მოგეხსენებათ, მაიდნით 2013 წელს, ამას მოყვა მაიდნის დასრულებისთანავე რამდენიმე დღეში პირველი ომი, მოგვიანებით ამას მოყვა მეორე ომი და დღეს ჩვენი მეგობარი ქვეყანა უკრაინა არის განადგურებული, ქვეყნის მოსახლეობის დაახლოებით 1/4 არის ქვეყნიდან გასული, ან ქვეყნის შიგნით არის დევნილად ქცეული, დაღუპულია ასიათასობით უკრაინელი. ეს ყველაფერი მოუტანა სწორედ იმან უკრაინას, რომ სათანადო სიფრთხილე ვერ გამოიჩინა მაშინ საზოგადოებამ. ქართული საზოგადოება არის ბევრად უფრო გამოცდილი და შესაბამისად სწორედ საზოგადოების თანადგომი ჩვენ შევძელით საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი საფრთხეების თავიდან აცილება და ჩვენ პირველ რიგში შევძელით ამ ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ომის თავიდან აცილება. აქციის მონაწილეები რადიკალური მოქმედებით იბრძვიან ყველას წინააღმდეგ, ვინც მათ არგს არ იზიარებს, ნახეთ ნაცის დღესთან შვილთაერთად მისული ქალის ინციდენტი, გარკვეული დაპირისპირება, რა შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით აუბრუნდეთ? ეს არის ლიბერალური ფაშიზმი, ეს არის იდეოლოგია, რომელიც არა მარტო საქართველოში ვრცელდება, ძალიან წააგავს თავის შინაარსით ეს იდეოლოგია ბოლშევიზმს, რომელიც საქართველოში ზუსტად ერთ საუკუნის წინ იყო გავრცელებული, ბრძოლის მეთოდებიც ზუსტად იმეორებს იმას, რაც აკეთებდნენ ბოლშევიკები საქართველოში ერთ საუკუნის წინ. ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ არა მხოლოდ კონკრეტული ბრძოლა მოვიგოთ ასეთი ადამიანების წინააღმდეგ, არამედ მთლიანად დავასრულოთ ლიბერალური ფაშიზმი ჩვენს ქვეყანაში.